Astăzi, cabotul ministru, ce n-am bolu să am zis că am luat pașii. Mi-s admin, cu ei tau de debi să admin, mi-n ai dat mie. Liberty Banki, ქვეყნის მასშტაბით, საგანმანათლებლო სექტორში ჩართული სუბიექტების 80%-ზე მეტს ემსახურება. Ამგვარად ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად ჩავთვალეთ დღევანდელ საზეიმო ღონისძიებაში მონაწილეობა და პედაგოგებისთვის, პედაგოგის საერთაშორისო დღის მილოცვა. Ვთვლით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის პროფესია, რომელიც ემსახურება ჩვენი მომავალი თაობების აღზრდის საკითხს. Ამგვარად ჩვენ როგორც ადრე ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად მხარი დაუჭიროთ ამ სექტორს, შეთავაზოთ ამ სექტორს ყველაზე საინტერესო და პედაგოგების ინტერესებისადმი მორგებული პროდუქტები და ვფიქრობ, აქამდე რაც გავაკეთეთ, ისიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, სწორედ ამის თარიღს გამპირობებული ჩვენი დიდი ბაზრისწილი და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც ბაზრისწილი შენარჩუნდება და უფრო მეტიც გაიზრდება და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ პედაგოგებისთვის შევთავაზოთ ყველაზე თანამედროვე, ყველაზე ინოვაციური და ყველაზე საინტერესო საბანკო პროდუქტები. ევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი პედაგოგებისთვის, ყველასთვის ჩვენთვის, იმიტომ რომ ღირსშესანიშნავი დღე არის პედაგოგის საერთაშორისო დღე. ყველა პედაგოგს ულოცავ ამ ღირსშესანიშნავ დღეს და უსურვებ პროფესიულ განვითარებას და კარიერულ წინსვლას. ძალიან მიხარია დაჯილდოვების დროს მივიღე ლიბერტი ბანკის 300 ლარიანი ვაუჩერი და მაქვს შესაძლებლობა ნებისმიერ მაღაზიაში შევიდე და ტექნიკური საშუალება ვიყიდო 300 ლარის ფარგლებში. დიდი მადლობა.